მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდა ფიზიკაში 2023 წელი ამოცანა ნომერი 16. პარალელურად შეერთებული ორი გამტარიდან მეორეში გამოიყო ორჯერ მეტი სიმძლავრეო და რომელი გამტარის წინაღობაა მეტი და რამდენჯერ გვეკითხებია. აი, ჩავწეროთ მოცემულობა. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ორი გამტარი პარალელურად არის შეერთებული. ანუ გვაქვს შემდეგი სიტუაცია, მოდით დავხაზოთ. ავიღოთ. აქ გვაქვს პირველი წინაღობა პირობითად და ეს შევაერთოთ. პარალელურად. და გამომდინარე იქიდან, რომ ეს ორი გამტარი R1 წინაღობის და R2 წინაღობის პირობითად ავნიშნოთ, არის პარალელურად შეერთებული. შესაბამისად, ამ მომჭერებზე მოდებული ძაბვა პირველისთვისაც და მეორისთვისაც იქნება ერთმანეთის ტოლი. ანუ U1 ტოლი იქნება U2-ის და ტოლი იქნება UC. აი UC. აი ესე იგი ეს მოცემულობა გავითვალისწინოთ, U1 ტოლი არის U2-ის და ტოლი არის UC. ამასთან გვითხრეს ჩვენ, რომ მეორე გამტარში გამოიყო ორჯერ მეტი სიმძლავრე. შესაბამისად, P1-ს თუ ავნიშნოთ P-ი, მაშინ რადგანაც მეორეში ორჯერ მეტი გამოიყო, P2 ტოლი იქნება 2PC. და გვეკითხებიან რა თანადობა არსებობს ამ წინაღობებს შორის, რომელი არის მეტი და რამდენჯერ. აი, გამომდინარე იქიდან, რომ ძაბვები ერთმანეთის ტოლი არის, შეგვიძლია სიმძლავრისთვის გამოვიყენოთ შემდეგი ფორმულა: P1 ტოლი იქნება U1-ის კვადრატი შეფარდებული. მოდი ქვემოთ დავწეროთ, აი აქ დავწეროთ. P1 ტოლი იქნება U1-ის კვადრატი შეფარდებული R1-თან, P2 ტოლი იქნება U2-ის კვადრატი შეფარდებული R2-თან. ასე. გავითვალისწინოთ ის, რომ P1 P-ს ტოლი არის და ამ ინდექსს მოუშალოთ. P2 ტოლი არის 2P-ი და ესეც გავითვალისწინოთ. ასე. ამასთან U1 და U2 ერთმანეთის ტოლია და U-ს ტოლია, ამიტომ აქ ინდექსების მოვუშლი. და ნუ პირობითად ავიღოთ, დავუშვათ მეორე ტოლობა, სისტემაში შემავალი მეორე გამოსახულება პირველზე რო გავყოთ. ქვედას თუ გავყოთ ზედაზე 2P შეფარდებული P-სთან, ტოლი გამოგვივა U კვადრატი შეფარდებული R-თან, გაყოფილი ანუ გამრავლებული P-ს შებრუნებულ სიდიდეზე. 1 შეფარდებული U კვადრატთან გვექნება. კვადრატები შეუკვეცება, P-ები შეუკვეცება და აქედან გამოგვდის ჩვენ, რომ R1-ის შეფარდება R2-თან უდრის 2-ს, საიდანაც R1 ტოლი ყოფილა 2R2-ის. ანუ 1 რომ მივიღოთ, R2 2-ზე უნდა გავამრავლოთ. შესაბამისად R1 R2-ზე მეტი ყოფილა ორჯერ. ანუ R1-ში გამოყოფილა პირველის წინაღობა მეორეზე ორჯერ მეტია. ეს პასუხი კიდევ არის 2 ხედავთ G, B. პირველის ორჯერ მეტი არის.